ბაწონსოზე არ დაიწყეთ ხოლმე. ბაწონსოზე რო გითხრათ გათავისუფლებულების თაობაზე, როგორც ისეთ ხლა პოლიციაში იმყოფებიან და რა ვითარება, რა ინფორმაცია მიეწოდეს შეზავამის უწყებებს. ლევან ქუთაშვილი და იოსებ პავლიაშვილი არიან ადამიანები, რომლებიც დაკავებული, რომელთა დაკავება მოხდა გარდაცვლილ არჩილ ტატუნაშვილთან ერთად. ისინი არიან თავისუფლები, ამ წუთში არიან მცხეთის პოლიციის შენობაში. ნუ პარალელურად მიდის მუშაობა იმაზე, რომ დროულად მოხდეს გადმოცემა არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის. შევხვდით, ველაპარაკეთ, ისინი იძლევენ ინფორმაციას რაც მათ იციან იმის შესახებ, მაგრამ ეხლა მეტი კომენტარის გაკეთება ეხლა აღარ შეიძლება და შეუძლებელია. მაქსიმუმი კეთდება იმისთვის, რომ არჩილ ტატუნაშვილის ცხედარის მალე დაუბრუნდეს ოჯახს. როდის მიიღეთ ინფორმაცია ამ ადამიანების გადმოსვლასთან დაკავშირებით და რა დამატებით ინფორმაცია მიეწოდეს უწყებებს და თუ ესაუბრეთ პირადად თქვენ დაკავებულებს? მე ველაპარაკებ თელი კარგახანი ერთად საუბრობთ, მაგრამ დანარჩენზე ვერ გველაპარაკებთ, იმიტომ რომ ყველა ზედმეტი სიტყვა შეიძლება გამოძიებას ხელი შეუშალოს. რა შეიძლება ტატუნაშვილის გადმოსვლის საკითხს თუ არის რაიმე სიახლე ამ თემასთან დაკავშირებით? მიდის მუშაობა და უფრო მეტზე ამ წუთში ვერ ვილაპარაკებთ. მადლობა.